Ștefan Pulă spirat Chartulobă să dă rolze să cartvelos eurointegrații proces și dres Hasgasmit sau Brobnen. Ucraina și mim dinare samhedro intervenții sponze, Eurocomisar ma moit salada sa cartveloși, asociirebis hălșec rulebaze sa sau brot ceamovida. Ștepan Pulem sa cartveloși, Eurocomisiis prezidentis vizitiți da anunsa. Jose Manuel Barozo, Tbilis Ivni Șiețueva. Eurocaușirii განაგრძობს არაღიარების politica და მხარს უჭერს ცხინვალისა და აფხაზეთის რეგიონების მოსახლეობის მაქსიმალურ ჩართულობას. Საქართველოს ივნისში ევროკომისიის პრეზიდენტი ჟოზე მანუელ ბაროზო ეწევა. Მისი სახელით მინდა მოგიწვიოთ თქვენ და საქართველოს მთავრობის წევრები ბრიუსელში. Ორ მხრივ შეხვედრაზე, რომელსაც ევროკომისიის პრეზიდენტი და ევროკომისრები ყოველწლიურად როგორც წესი ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან მართავენ. Ამგვარი შეხვედრების ძირითადი მიზანი ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავება და პარტნიორობის გაძლიერებაა. Ევროკავშირი მზად არის ტექნიკური და ფინანსური დახმარება აღმოუჩინოს საქართველოს საყოველთაო სავაჭრო ხელშეკრულების განხორციელების საქმეშიც. Ჩვენ შეხვედრაზე ასევე საუბარი ქონდა კონფლიქტის ზონაში მიმდინარე პროცესებზე, ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესთან დაკავშირებით. Eurointegrațiisa da vizebis liberalizaciis kutxit Sakartvelos progresi Eurocomisarma ministrta kabinetis tsevrebtan ertad ganixila. Tavrobis tsevrebma da Eurocomisarma egret tsodebuli borderizaciis procesi dges kidev ertkhel dagmes. Ștefan Pulem khuradgeba antidiskriminatsiuli kanonis miğebazets gaamakhvila da tkva rom es Eurointegrațiis gzaze stori nabiji ikneba. Amastan Hasgasmit aghnishna rom Sakartvelosvis evropuli ghirebulebebis tavze mokhvevas aravin tsdilobs. Evropul ghirebulebebs ara tumtsa evropul praktikas es dokumentebis sakartveloshi namdulad danergavs. Dges evrokomisarma Ștefan Pulem ori memorandumi gaaforma. Orive ert temas sakhelmtsipo finansebis martvas ekheba. Evrokavshiris dakhmareba 21 milioni euro sakhelmtsipo finansebis tsorad martvas mokhmardeba, rashits didi roli kveqnis sakanomdeblo organom unde itamashos. Chven kheli movazeret sakartvelos parlamentma evrokavshirtan ურთიერთგაგების მემორანდუმს ძალიან მნიშვნელოვან პროექტზე, რომელიც ითვალისწინებს მომავალი სამი წლის განმავლობაში საქართველოს პარლამენტისთვის დახმარების გაწევას, იმისთვის რომ პარლამენტი პირველ რიგში კიდევ უფრო აქტიური სახელმწიფო დაწესებულება გახდეს. ძალიან მნიშვნელოვანია ის მხარდაჭერა, როგორც პოლიტიკური, ისე ფინანსური, ტექნიკური და ექსპერტული, რომელსაც ევროკავშირი უკვე დიდი ხანია უწევს საქართველოს. Საგარეო უწყების ხელმძღვანელს ტრადიცია არ დაურღვევია და ევროკომისართან საუბრის ძირითადი დრო ოკუპაციას დაუთმო. ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია აქაც განხილვის მთავარი თემა იყო. Panjikidzen Pulestan საუბრისას ისიც აღნიშნა, რომ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერამდე რუსეთის მხრიდან პროვოკაციებს ელოდება. Ველით ზეწოლის გაძლიერებას რუსეთის მხრიდან. Ამისი მაგალითი არის თუნდაც ის, რომ სოჭის ოლიმპიადის დამთავრების მეორე დღესვე რუსეთმა განაახლა მავთულხართების ინსტალირება. Ასეთი სახის პროვოკაციებს, ასეთი სახის ზეწოლას ჩვენ ველოდებით, რასაკვირველია. Უმაღლესი ევროკომისარის სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში საქართველოს დღეს გვიან ღამით დატოვებს.